მადლობთ მობრძანებისთვის. დიდი მადლობა დაბადიჟებისთვის. პირველ რიგში გილოცავთ პარტიის თავმჯდომარის დანიშვნას და მინდა გითხრათ რა იქნება თქვენი პარტიის მთავარი სამოქმედო გეგმა ახლა როდესაც უკვე შეიცვალა სტრუქტურა თქვენი თავმჯდომარეობის დროს და მაინტერესებს დამოუკიდებლად კოალიციისგან დამოუკიდებლად რა ღონისძიებები იგეგმება უახლოეს ხანში და რა კურსს გაატარებს პარტია თუ იგეგმება ცვლილებები რა მიმართულებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა მოწვევისათვის. უნდა აღინიშნოს, რომ რა თქმა უნდა ჩვენი პარტია 1 ოქტომბრის შემდეგ უკვე კოალიციასთან ერთად არის მართველი პარტია, ამიტომ ყველა ის ვალდებულება, რაც კოალიციას გააჩნია, როგორც საპარლამენტო მუშაობაში, ასევე მთავრობის მუშაობაში ჩვენი პარტიისათვის კვლავ პრიორიტეტული რჩება. ეს პირველ რიგში ეხება რა თქმა უნდა ეკონომიკურ პოლიტიკას, სამუშაო ადგილების შექმნას, სოციალური უზრუნველყოფის სისტემის ასე ვთქვათ შესაბამისობაში მოყვანას და აგრეთვე საგარეო პოლიტიკურ უსაფრთხოების საკითხებსაც. მაგრამ ამავდროულად ჩვენი პარტია აგრძელებს კვლავ კოალიციის ჩარჩოებში, მაგრამ დამოუკიდებელ გაძლიერებას, თავისი სტრუქტურების შექმნას, შემდგომ დახვეწას, უფრო გამდიდრებას და ჩვენი მზადების მთავარი ვექტორი არის შემდეგი არჩევნები. ეს ეხება საპრეზიდენტო არჩევნებსაც, რომელიც ოქტომბერში უნდა ჩატარდეს და ხაზგასმით აღვნიშნავთ, რომ განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს, რომელიც 2014 წლის გაზაფხულზე არის დაგეგმილი. თითქოს და ჯერ შორი დრო არ იქამდე წელიწად ნახევარზე ცოტა მეტი არის დარჩენილი, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა იმდენად მნიშვნელოვანი არის ქვეყნისთვისაც და პოლიტიკური ცხოვრებისთვისაც, რომ ეს დრო არც ისე ბევრია, რომ პარტია სათანადოდ მოემზადოს ადგილობრივი თვითმმართველობისათვის. ადგილობრივ თვითმმართველობას გაუსწრებდი ხაზს ერთ-ერთ მნიშვნელოვან სტრატეგიულ ამოცანად ჩვენი პარტიისათვის. არჩევნებზე კიდე ჩაიკითხეთ, მანამდე მინდა გითხოთ თქვენი აზრით, რა ნიშნით მოხდა პარტიის თავმჯდომარის კანდიდატურა, თქვენი წარდგინება და რამდენად მოულოდნელი იყო ეს შეთავაზება თქვენთვის? მე პირველ რიგში ბატონ ირაკლი ალასანიას, ჩვენი პარტიის სხვა ლიდერებს, გამგეობის წევრებს დიდ მადლობას მოვახსენებ, რომ მათ მე ეს ნდობა გამომიცხადეს და წარმატგინეს ყრილობაზე როგორც პარტიის თავმჯდომარეობის კანდიდატი. მე ამ პარტიის წევრი ვარ დღიდან ამ პარტიის დაფუძნებისა. ბატონ ირაკლისთან ჩემი პირველი შეხვედრა ჯერ კიდევ 92 წელს მოხდა აფხაზეთის ომის დროს სოხუმში. ჩვენ იქიდან მოყოლებულები ვიცნობთ ერთმანეთს და განსაკუთრებით რა თქმა უნდა, როდესაც ბატონ ირაკლი დაბრუნდა ამერიკის შეერთებულ შტატებიდან და საქართველოში დაიწყო პოლიტიკური მოღვაწეობა, მე ამ პერიოდში პატრიარქის ფოთს ხელმძღვანელობდი და მაშინ ჩვენი ასე ვთქვათ უკვე პოლიტიკური დაახლოება და ერთ პოზიციაზე, მეების პოზიციაზე დავდექი თავიდანვე. მე ამ პერიოდამდე სანამ ეხლა ყრილობაზე ამირჩევდნენ თავმჯდომარედ ვიყავი ამ პარტიაში, ვიყავი ამ პარტიის თბილისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ასე რომ გარკვეულწილად აი ეს ურთიერთობა ადამიანური კუთხითაც და პოლიტიკური კუთხითაც და პარტიული თანამშრომლობითაც ჩვენს შორის მუდმივად არსებობდა პარტიის შიგნით, ამიტომ ეს რა თქმა უნდა განხილვადი საკითხი იყო, მაგრამ თავისთავად ის პასუხისგებლობა და ის ნდობა, რომელიც მე გამომიცხადეს, რა თქმა უნდა, ჩემთვის სასიამოვნო და გარკვეულწილად მოულოდნელიც იყო. რაც შეეხება არჩევნებს, თქვენ ახსენეთ, რომ პარტია მოემზადება საპრეზიდენტო და განსაკუთრებით ხაზი გაუსვით თვითმმართველობის არჩევნებს. პირველ რიგში მაინტერესებს საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით გითხოთ, ანუ თქვენი პარტია დამოუკიდებლად მიიღებს ამ არჩევნებში მონაწილეობას და იქნება თუ არა თქვენი კანდიდატი ირაკლი ალასანი საპრეზიდენტო არჩევნებში. იცით რა არის, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ახლა კოალიციის რეჟიმში ვცხოვრობთ, ჩვენი პარტია 2013 წლის არჩევნების საპრეზიდენტო არჩევნებით ჩვენ არ ვირჩევთ იმ უფლებამოსილების პრეზიდენტს, რა უფლებამოსილების პრეზიდენტის აქამდე ყავდა კონსტიტუციით საქართველოს, იცვლება პრეზიდენტის უფლებამოსილებები მოგეხსენებათ, ამიტომ ვინ იქნება კანდიდატი, ამას კოალიცია თვითონ მსჯელობის შედეგად მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ჯერ ამ გადაწყვეტილებამდე დრო არსებობს კიდე. ანუ ეს იქნება კოალიციის საერთო კანდიდატი? რა თქმა უნდა. და რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს ამ შემთხვევაში? თვითმმართველობის არჩევნებს რაც შეეხება, აქაც კოალიცია არსად არ მიდის, კოალიცია რჩება
მაგრამ რა თქმა უნდა ყველა პარტია კოალიციის შიგნით ინარჩუნებს იმის უფლებას და თავისუფლებას, რომ თავისი პარტიული სტრუქტურები განავითაროს, გაზარდოს და ადგილობრივი თვითმმართველობისთვის მოემზადოს. თქვენ ალბათ გაქვთ ის ინფორმაცია, რა ინფორმაციას ჩვენი პარტიის ყრილობაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის გამოსვლისას მან განაცხადა, რომ კარგი იქნება თუ საქართველოში აღარ განმეორდება ის შემთხვევა, როდესაც ერთპარტიული მმართველობის, ასე ვთქვათ, ნიშნები გამოიკვეთოს კვლავ. ამიტომ დადგება როდესღაც, რა თქმა უნდა, ის დრო, როდესაც რომელიღაც არჩევნებზე ყველა ეს პარტიები ვიქნებით აბსოლუტურად თანაბარ პირობებში და არჩევნები ჩატარდება თანაბარ და დემოკრატიულ გარემოში. ვერ გეტყვით მე ახლა ამას კონკრეტულად, იმიტომ რომ ამაზე კონკრეტული პასუხი არათუმე არამედ მე მგონია საქართველოში არავის არ გააჩნია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენი პარტია განვითარების თავის გზას ადგას და ის კოალიციური ვალდებულება და ის ერთობა, რა ჩვენ კოალიციაში გვაქვს, ეს რა თქმა უნდა შენარჩუნებული იქნება. ბატონო ირაკლი. დიახ. თქვენი პარტიიდან ძალიან ბევრი გადავიდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. თქვენ ალბათ მოგიწევთ ახალი სახეების წინ წამოწევა, რომლებიც თქვენ პარტიაში გამოჩნდებიან. ამ სიტუაციაში როგორ მოიქცევით და მომავალში რამდენად იქნება თვითონ ბატონი ირაკლი ალასანია პარტიის საქმიანობაში ჩართული? რა თქმა უნდა, არჩევნების შემდეგ ბევრი ჩვენი თანაპარტიელი საკმაოდ დიდი თანამდებობები აქვთ მათ მთავრობაში. თეატრო ლუკიანი იუსტიციის მინისტრი არის, ალექსი პეტრიაშვილი ევროპული ინტეგრაციის მიმართულებას ხელმძღვანელობს. ამას გარდა კოტე სურგულაძე არის დიასპორებთან და თანამემამულეებთან ურთიერთობის საკითხებზე სახელმწიფო მინისტრი. თვითონ ბატონი ირაკლი პირველი ვიცე-პრემიერი გახლავთ და თავდაცვის მინისტრი, მაგრამ ჩვენ უნდა ითქვას, რომ არიან კიდე სხვა ადამიანები, ვინც მინისტრის მოადგილეებად მუშაობენ, ეხლა ყველას ჩამოთვლას აქ არ შევდგები, მაგრამ პარტია არის ის ორგანიზმი, რომელიც სიახლესთან ერთად თავის ტრადიციებსაც ინარჩუნებს და ტრადიციების შენარჩუნებაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ნიშნავს ამ ადამიანების კვლავ დარჩენას პარტიის პოლიტიკურ ცხოვრებაში. ყველა ეს ადამიანები რჩებიან თავისუფალი დემოკრატების გამგეობის წევრებად. მათ, რა თქმა უნდა, პირდაპირი გაგებით პარტიული ფუნქციონირება უკვე ვეღარ შეძლებენ ეს ადამიანები, მაგრამ პარტიის გამგეობის წევრები არიან, ამიტომ ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც პარტიის პოლიტიკას შეეხება, ჩვენი პოლიტიკური კურსის განსაზღვრას შეეხება და ყველა მნიშვნელოვან საკითხს, სადაც პარტიამ თავისი პოზიცია უნდა დააფიქსიროს, რა თქმა უნდა, ამ გუნდის უშუალო მონაწილეობით იქნება ეს მიღებული, ეს ყველა ადამიანები, ვიმეორებ, არიან ჩვენი პარტიის გამგეობის წევრები. ამას გარდა, რა თქმა უნდა, პარტიაში გარკვეული როტაციაც ხდება, მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება რეგიონალური სამსახური, რომელმაც ჩვენ ახლა ადგილობრივ თვითმმართველობაზე საუბრობთ და ეს სამსახური უნდა ერთ-ერთი მთავარი გახდეს. ამ სამსახურს ახალი ადამიანი ხელმძღვანელობს ბატონი თემურ სალუფაძე, რომელიც აქამდე პარტიის ერთ-ერთი რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გახლდათ, კერძოდ ოზურგეთის რაიონის ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა და ეს ადამიანი იქნება რეგიონალური მიმართულების ხელმძღვანელი დღეს. ამავდროულად თბილისის პარტიული ორგანიზაცია ესეც თვითმმართველობასთან მიმართებაში ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, რა თქმა უნდა, ამ ორგანიზაციასაც უხელმძღვანელებს ახალი ადამიანი გიორგი მუცხელიშვილი, რომელიც თბილისის ორგანიზაციას უხელმძღვანელებს და იქნება საკრებულოში, არის საკრებულოში ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარე, საკრებულოს წევრი გახდა ზურაბ ბაბაშიძისა და ვიქტორ დოლიძის მონაცვლეობის პრინციპზე შეცვლის შედეგად. აი ეს ორი თქვათ მნიშვნელოვანი ფიგურა არის, რომელიც პარტიული ცხოვრებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ახალი ადამიანები არიან. აგრეთვე პარტიული ცენტრალური აპარატის მართვაში ცვლილებები არის და მე ვფიქრობ, რომ პარტიული ცხოვრება იმით უნდა განისაზღვრებოდეს, რომ სიახლე და ასე ვთქვათ ის ადამიანები, ვის აქამდე გაუკეთებიათ პარტიული საქმე და მოუტანიათ პარტია, ეს მუდმივ თანხმედრაში უნდა იყოს და ეს პრინციპი ჩვენთან შენარჩუნებული არის.
ძალიან ბევრ საუბრობენ კოალიციის შიგნით არსებულ შიდა კონკურენციის შესახებ. ამასთან დაკავშირებით ბატონმა ბიზინა ივანიშვილმაც გააკეთა გარკვეული განცხადება, რომ მოახლოებული არჩევნების ფონზე შესაძლებელია, რომ კოალიციაში შემავალი პარტიებს შორის გამძაფრდეს კონკურენცია. რაში გამოიხატება ეს კონკურენცია, იგრძნობა თუ არა რეალურად ასეთი მოძრაობები კოალიციის შიგნით? იცით რა არის, ბევრს ლაპარაკობენ, არ ვიტყვი რა, თვითონ ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა დააყენა საკითხი ესე. და მისი ასე თქვათ საკითხის ესე დანახვის ამოსავალი წერტილი მე ესე გავიგე და ჩემს ამასთან დაკავშირებით მოგახსენებ, რომ მან აღნიშნა, რომ სამწუხაროდ როგორც მან თვითონ ჩვენ ყრილობაზეც განაცხადა, თვითონ ნაციონალური მოძრაობა ვერ ახერხებს ახალ რეალობასთან შესაბამის ასე ვთქვათ გარდაქმნას და მისი ეს პოზიციები, მისი ეს დამოკიდებულება მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით ალბათ არ არის ზუსტად რელევანტური და როგორც მან თქვა, ამან შეიძლება მიგვიყვანოს იმ მდგომარეობამდე, რომ თქვათ მათი საარჩევნო პერსპექტივა ხალხის მხარდაჭერის თვალსაზრისით მინიმუმამდე დაეცეს. და მაშინ თქვა მან, რომ ჩვენ დავდგებით იმ სასიშროების წინააღმდეგ, რომ კოალიცია კვლავ არ გადაიქცეს ერთპარტიული მმართველობის რაღაც მომავალ ერთპარტიული მმართველობის ჩანასახად. ამიტომ მან გააკეთა განაცხადი, რომ აუცილებლად უნდა არსებობდეს გარკვეული კონკურენცია, გარკვეული შიდა დემოკრატია და ეს დემოკრატია უნდა გაიშალოს რაც შეიძლება მაქსიმალურად, რომ შეიძლება დადგეს საქართველოში ისეთი დრო, როდესაც კოალიციის შიგნით შემავალმა პარტიებმა რომელიღაც არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღონ მონაწილეობა. მაგრამ ვიმეორებ, რომ ამის ყველაფრის წინაპირობა, რა თქმა უნდა იყოს ის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დემოკრატიული საარჩევნო გარემო ჩამოყალიბდეს, აღარ უნდა არსებობდეს სიების პრობლემა, აღარ უნდა არსებობდეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების პრობლემა, აღარ უნდა იყოს მედია, ასე ვთქვათ, ერთი წერტილიდან და ერთი პოზიციიდან მართვადი. ადამიანები თავისუფლად უნდა ახერხებდნენ თავიანთი აზრის გამოხატვას, აი მხოლოდ ამ პირობების დაკმაყოფილებების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ კოალიციამ თავისი ეს წინასაარჩევნო დაპირება, რასაც ქვია დემოკრატიული და თავისუფალი სამოქალაქო საზოგადოების შენების კუთხით მიღწეულია და საქართველოში ყველა პარტიას ექნება თანაბარ დემოკრატიულ კონკურენტუნარიან გარემოში არჩევნების ჩატარებისა. შიდა, ასე ვთქვათ, კონკურენცია ჩვენ შეგვიძლია სწორედ აი ამ ჩარჩოში განვიხილოთ, რომ ეს პარტიები, რომელიც დღეს კოალიციის შემადგენლობაში ვიმყოფებით, ჩვენ დამოუკიდებელი განვითარების გზას ვინარჩუნებთ და როდესღაც მოგვიწევს აი ესეთი ტიპის წინასაარჩევნო კამპანიაში დამოუკიდებლად ჩართვა. ხელოვნური დემოკრატია ხომ არ გამოვიდა, რაღაც უბრალოდ პოლიტიკური თამაში, რომ ვიღაცა დემოკრატ კოალიციის გარეთ პარტია იყოს, ნაციონალების ნაგებობებია. ეს რა შეიძლება? იცით რა არის, რომ ნაციონალური პარტია თვითონ როგორ განვითარდება, როგორც პარტია, ეს ასე ვთქვათ, მათი საზღუნავი არის. ვერავინ ვერ განუსაზღვრავთ მათ თუ როგორი პოლიტიკური სახე ექნებათ მათ მომავალში და როგორ ჩაერთვებიან ისინი საქართველოში ამ მომავალ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება კოალიციის შიგნით ყოფ პარტიებს, ხო? ამ პარტიებსაც რა თქმა უნდა თავიანთი ხედვები, თავიანთი დამოკიდებულებები გააჩნიათ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა იყოს საერთოდ საქართველოში პოლიტიკური ცხოვრება, ეკონომიკური ცხოვრება, სოციალური პოლიტიკა და ასე შემდეგ. დღესდღეობით ის ვალდებულებები, რა ჩვენ პარტიებს, კოალიციაში შემავალ პარტიებს გაგვაჩნია ამორჩევლის წინაშე, ეს გვაერთიანებს და ჩვენ ამ ვალდებულებების შესრულებაში ვართ ერთიანი. მაგრამ ვიმეორებ, რომ ერთპარტიული სისტემა არავის არ სურს, რომ საქართველოში კვლავ ერთპარტიული სისტემისკენ წავიდეთ. რა სისტემისკენაც ჩვენ ფაქტობრივად მივდიოდით დემოკრატიის თითქოს და ძახილის პირობებში. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ კოალიციამ რაღაცა პერიოდში მიიღოს გადაწყვეტილება, რომ მრავალპარტიული, ასე ვთქვათ, არჩევნების დროს კოალიციის სხვადასხვა წევრებმა დამოუკიდებლად იყარონ კენჭი. ეს ვიმეორებ, რომ წინასწარ არ არის დაგეგმილი,
არავის ეს წინასწარ არ დაუგეგმავს, რომ რომელიმე პარტია დარჩება კოალიციაში, რომელიმე პარტია გავა. ეს ბუნებრივი პროცესი უნდა იყოს და მხოლოდ და მხოლოდ იმ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობაც იმ პერიოდისთვის შეიქმნება რა. და ერთად ჩაიკითხეთ ბატონო ირაკლი, გარდა იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა შიდა დემოკრატიულობაზე, როგორც თქვენ გამარტეთ, მან საყდურიც გამოთქვა, რომ კოალიციაში შემოვალი პარტიები ხშირ შემთხვევაში აკეთებენ შეუთანხმოებელ განცხადებებს. ერთის მხრივ შიდა დემოკრატიაზე საუბარი და მეორე მხრივ მსგავსი საყდური რამდენად თანხმდება მე მგონია, რომ პარტიებზე არის საუბრა, მან ეს გააკეთა, როდესაც საუბარი იყო საპარლამენტო უმრავლესობის მუშაობასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს ალბათ უფრო ეხებოდა საპარლამენტო მუშაობის მოწესრიგებას, ვიდრე პარტიების დამოკიდებულებას ერთმანეთში. გავყოფდი ამ შემთხვევაში მე შეფასებებს ამ ორ სიტუაციასთან დაკავშირებით. მადლობთ.